ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება ქარელის მუნიციპალიტეტის ხელისუფლებისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია. სწორედ ამიტომ ქარელში საცურაო აუზი სრული დატვირთვით მუშაობს. თანამედროვე სტანდარტების შენობა მოიცავს დიდ და პატარა აუზებს, სატრენაჟორო სივრცეს და გათვლილია ყველა ასაკობრივ ჯგუფზე. შენობაში ასევე ფუნქციონირებს მხატვრული ტანვარჯიშის წრეც, რომელიც ახლა დაამატეს. საცურაო აუზი, რომლის მშენებლობისთვის 5 მილიონამდე ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯა, ახალგაზრდობის ქუჩაზე მდებარეობს. დაწესებულებაში შეღავადებით სარგებლობენ სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფები. საცურაო აუზში არის როგორც დიდების ჯგუფი, ასევე პატარების ჯგუფი. არის ქალბატონებისთვის კიდე ცალკე დღეებია გამოყოფილი, სადაც ქალბატონებს შეუძლიათ ცალკე სიარული, ასევე არის ტრენაჟორებისთვის განკუთვნილი სივრცე, სადაც ძალიან აქტიურად არის დატვირთული აღნიშნული სივრცე ასევე გვაქვს ჩვენ მხატვრული ტანვარჯიშისთვის გვაქვს სივრცე გამოყოფილი, სადაც აქტიურად მიმდინარეობს გაკვეთილები და ბავშვების, ესე რომ ვთქვათ, მეცადინეობა და სწავლება. რაც შეეხება მოსარგებლებს, არის სხვადასხვა დროის მონაკვეთზე სხვადასხვა რიცხვია, იქიდან გამომდინარე, რომ ზამთრის პერიოდში კლებულობს ბავშვთა რაოდენობა განსაკუთრებით, იმიტომ რომ იცით რომ პანდემია, ვირუსია, გაცივების ეშინია თვითონ ბავშვებსაც, მშობლებსაც და აქედან გამომდინარე ზამთარში ნაკლებია. გაზაფხულზე და ზაფხულის პერიოდში ძალიან დატვირთულია, ფაქტიურად 6 დღე მუშაობს კვირის განმავლობაში და სადღაც 2-3 საათიდან ფაქტიურად ყველა საათი დატვირთულია შესაბამისად.